საერთაშორისო აღიარება და ძლიერი გზავნილი ბიზნეს საზოგადოებისთვის. მსოფლიო ბანკის რეიტინგში ბიზნესისთვის მზაობა საქართველოს ლიდერთა შორისაა. კვლევა პირდაპირ ამბობს, რომ ქვეყანაში ბიზნესის წარმართვის კუთხით ხელსაყრელი გარემოა. მსოფლიო ბანკმა ამ რეიტინგში მსოფლიოს 50 ქვეყანას შეაფასა და საქართველოს მესამე პოზიცია მიანიჭა. ახალი რეიტინგი საერთაშორისო ფინანსურმა ინსტიტუტმა აქამდე არსებული Doing Business-ის მაჩვენებლები ჩაანაცვლა. ნინ ჩუბინძის რეპორტაჟი. სოფლიო ქვეყნებს შორის ლიდერი პოზიცია საქართველოს მსოფლიო ბანკის რეიტინგში სინგაპურთან და ესტონეთთან ერთად პირველ სამაულშია. მსოფლიო ბანკის კვლევაში ბიზნესისთვის მზადყოფნა 50 ქვეყანა შეფასდა. საქართველოს კი რეიტინგში გაუსწრო ისეთ ქვეყნებს, როგორიცაა პორტუგალია, უნგრეთი, სლოვაკეთი, ხორვატია, მონტენეგრო. ეს არის ძალიან ძლიერი მესიჯი, როგორც ადგილობრივი ბიზნესისთვის, ისე საერთაშორისო ბიზნეს საზოგადოებისთვის, რომ საქართველოში მოხდეს მეტი ინვესტიცია. საქართველოში არის ხელსაყრელი გარემო ბიზნესის კეთების კუთხით და ეს დარწმუნებულია, რომ წაახალისებს მეტ ინვესტორს, რომ საქართველოში ხარისხიანი ინვესტიციების შემოტანის გადაწყვეტილება მიიღო. სოფლიო ბანკის რეიტინგით ბიზნესისთვის მზადყოფნა ქვეყნებში ბიზნეს გარემო რაოდენობრივად და ხარისხობრივად ფასდება. მთავრობის ეკონომიკურ გუნდში ამბობენ, რომ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის მიერ მსგავსი აღიარება იმის დასტურია, რომ საქართველო როგორც საინვესტიციო, ისე ბიზნეს კლიმატით ინვესტორებისათვის მიმზიდველია. მარეგულირებელი ჩარჩოს მიმართულებით საქართველო მესამე პოზიციაზე იმყოფება, ხოლო საოპერაციო ეფექტიანობის მიმართულებით მეორე პოზიციაზე. ეს ადასტურებს, რომ საქართველო ინარჩუნებს მოწინავე ადგილს ბიზნეს გარემოს მიმართულებით ისეთ ეკონომიკებთან ერთად, როგორიც არის სინგაპური, ჰონგ-კონგი და ესტონეთი. ზოგიერთი მიმართულებების მიხედვით კი უსწრებს კიდეც მათ. კვლავამ ბიზნესისთვის მზადყოფნა მსოფლიო ბანკის სხვა ცნობილი რეიტინგი ბიზნესის კეთება ჩაანაცვლა, რომელშიც საქართველო მეშვიდე პოზიციას იკავებდა. საქართველოს გაუმჯობესებულ რეიტინგს მართველი გუნდის დეპუტატები მშვიდობიან და სტაბილურ გარემოს უკავშირებენ. მნიშვნელოვანია, როდესაც მსოფლიო ბანკი აფასებს და ასეთ პოზიციონირებას აძლევს საქართველოს, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ის ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც მთავრობა ახორციელებს, აბსოლუტურად სწორი არის, პირდაპირ აისახება როგორც ამ რეიტინგებში, აგრეთვე ეს ითარგმნება და ისახება იმ ეკონომიკურ ზრდაში, რომელიც გვაქვს. ჩვენ მსოფლიო ბანკის მონაცემებით და არამარტო მსოფლიო ბანკის მონაცემებით ბიზნესის კეთების მიმართულებით დაწინაურებული ვართ და პრაქტიკულად უსწრებთ ყველა კანდიდატ ქვეყანას, როგორც ბერსხო მაჩვენებელში გამომდინარე სტაბილურობის გარანტიიდან, რომელიც აქ გააჩნიათ უცხოურ ბიზნესებს. მსოფლიო ბანკის რეიტინგი ბიზნესისთვის მზადყოფნა ქვეყნებს რამდენიმე კრიტერიუმით აფასებს. საქართველო 10-დან 7 ინდიკატორში მსოფლიოს პირველ ათეულშია.